ქოცო, მოვიდა ტრამპი, შეაჩერა state budget-ის ყველა პროექტი, შეაჩერა თუ არა UNDP-ს ყველა პროექტი, რომელიც იყო ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის, გზა ყველა რეგიონს, წყალი ყველა რეგიონს. ეს ნელ-ნელა ყველაფერი ხო ჩვენს ჯიბეზეც აისახება. ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკის 200 მილიონი, რომელმაც მდინარაძემ თქვა, რომ ესო სესხიაო, არა, გერაცველი სესხი არ იყო, ეს იყო გრანტი, შეჩერდა ფაფუ პაკა. და თქვენ ფიქრობთ, რომ ეს ყველაფერი NGO-შნიკებს დააწובה? არა. ეს თქვენ მთავრობას დააწובה და ჩვენ ჯიბეებს დააწובה. ასე რომ, ქოცო, დაფიქრდი. შენი გაჯმის დროა. ხო, როგორც კი საჭურაო ბევრია. ჯერ ამ ნამოზრებმა რა ქნეს ევროსაბჭოში? როგორ დატოვეს? ნუ მოკლედ, რა გვიკვირს, ღმერთო ჩემო, რა გვიკვირს, არა უშავს. მალე, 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 მალე მოხდება ის, რაც ჩვენ გვინდა, დაინიშნება აუცილებლად არჩევნები. ახლა კი თქვენთვის ერთი კაი ინფორმაცია მაქვს.